ვარჯიშები. გენშტაბის უფროსი გენმაიორი კაპანაძე. თავისუფლად! როგორ ხართ ბატონებო, გინდ რომ ძალიან საწოლ-მომაღლის სამსადო მეოთხე ბრიგადის პირველი საწოლ ბრიგადის მეთაური მიცემულ თავდასხმა. ხარ ის უკვე შერჩევა თვითონ ყველა კურსის შემდეგ ხდება ევალუაცია. ჩვენ დღეს ვესწრებით სწავლებებს, რომელიც არის რეგულარული პროცესი. მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ქართველი ჯარისკაცი, რომელიც ხშირად დგებოდა რაოდენობრივად ბევრად უფრო ძლიერი მტრის წინააღმდეგ, ყოველთვის თავისი ინტელექტით, თავის გამჭრიახობით ინარჩუნებდა ჩვენი ქვეყნის ერთიანობას, მთლიანობას და სიძლიერეს. დღესაც ჩვენ ვხედავთ ქართულ ჯარისკაცებს, რომლებიც სწავლობენ არა მხოლოდ მექანიკურად საბრძოლო მოქმედებების განხორციელებას, არამედ ინტელექტუალურად ძალიან ღრმა კურსს გადიან და მე დავესწარი ამ სწავლებას და მე შთაბეჭდილების ქვეშ ვარ იმ წარმატებებისგან, რაც აქვთ ჩვენს ჯარისკაცებს. კიდევ ერთხელ ვუსრულებთ მათ წარმატებას. საქართველოს სპეციალური ოპერაციების ძალები ვითარდება. ჩვენ ვატარებთ ძალიან ფართომასშტაბიან, ასევე კომპლექსურ წვრთნებს. ჩვენი შერაღებული ძალების სპეციალური ოპერაციების ძალებს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ ჩაატარონ სრულყოფილი ოპერაციები. და აქედან გამომდინარე დღეს პრეზიდენტს საჩვენებელი, ასე ვთქვათ, სწავლება უჩვენეთ და შეფასებები არის ძალიან მაღალი. ძალიან დასაფასებელი რომ გამონახა დრო და უმაღლეს მთავარსარდალ ეწვია. ეს ძალიან კარგი სტიმულია ამ ახალგაზრდა მებრძოლებისთვის, რომლებიც გადიან პირველ საფეხურს სპეციალური მებრძოლის მომზადების კურსში.